მოგესალმებით ყველას. Მინდა დავიწყო გუშინ მომხდარი ტრაგედიით, როგორც მოგეხსენებათ, ხუთავმა აირმა ჩვენი შვიდი ახალგაზრდის, ჩვენი შვიდი თანამოქალაქის სიცოცხლე შეიწირა. უდიდეს მწუხარებას გამოთქვამ და უსამზირებ გარდაცვლილთა ოჯახებს და მათ ახლობლებს. საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს გაზმომარაგების სისტემური გაუმართლობის გამო თუ სხვადასხვა დაუდევრობით და გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობის შემთხვევები. მოგეხსენებათ, რომ უკვე დაწყებულია მუშაობა კანონმდებლობის გამკაცრებაზე, მათ შორის ეს შეეხება როგორც გაზის მიმწოდებელ კომპანიებს, ასევე მომხმარებლებსაც. რამდენადაც რთული არ უნდა იყოს დღეს ამაზე საუბარი, ჩვენ ვალდებული ვართ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ, რათა ამგვარი ტრაგედიები მომავალში აღარასოდეს განმეორდეს. ასევე აუცილებელია მოქალაქეების ინფორმირება, საჭიროა იმის ცოდნა, თუ როგორი მძიმე შედეგები შეიძლება მოყვეს გაზის მოხმარების წესების დარღვევას და თვითნებურ მოქმედებებს. მინდა შევეხო ევროკავშირის ანგარიშს. მოგეხსენებათ, გუშინ ევროკავშირმა გამოაქვეყნა ყოველწლიური ანგარიში საქართველოს მიერ ასოცირებული ხელშეკრულების შესრულების შესახებ. ევროკავშირის შეფასებით ასოცირების შეთანხმებით აღებული ვალდებულებები სრულდება დადგენილ ვადებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ეს არის კიდევ ერთი გზავნილი, რომ საქართველო ძალიან მყარად და ეფექტურად გას ევროკავშირთან ინტეგრაციის გზაზე. ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს იმის ილუზია, რომ ყველაფერი არის უკვე გაკეთებული. გვაქვს ძალიან ბევრი წარმატება და დეტალურად გაწერილი სამოქმედო გეგმა, რომელსაც მივყვებით და ამ პროცესში ჩვენი დასავლელი პარტნიორები სრულად გვიჭერენ მხარს. დაგეგმილი არის ძალიან ბევრი რეფორმა, რომელმაც ჩვენი წარმატება კიდევ უფრო უნდა გააღრმავოს. მინდა შევეხო მნიშვნელოვან გამარჯვებას სტრასბურგის სასამართლომ დეპორტირებულების საქმეზე რუსეთ საქართველოს მოქალაქეების სასარგებლოდ 10 მილიონი ევროს ოდენობის მორალური კომპენსაციის გადახდა დააკისრა. შეგვიძლია თამამად განაცხადოთ, რომ სამართალმა იზეიმა. მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ არა 2014-2016 წლებში იუსტიციის სამინისტროს მიერ გაწეული უზარმაზარი სამუშაო კომპენსაციას მხოლოდ 18 პირი მიიღებდა. რადგან წინა ხელისუფლებამ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს 2012 წლამდე მხოლოდ 18 მოქალაქის მონაცემები მიაწოდა. 2014-დან 2016 წლამდე ძალიან დიდი სამუშაო იქნა გაწეული, დამუშავდა და სასამართლოს გადაეგზავნა 1500-ზე მეტი მოქალაქის მონაცემები, რომელებიც მიიღებენ ამ კომპენსაციას. ეს არის ძალიან დიდი გამარჯვება და მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც ამ პროცესში იყო ჩართული. ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრობის პერიოდში მე არაერთხელ განიცხადებია, რომ ფინანსებთან წნომა და მათ შორის სასტარტო კაპიტალის დეფიციტი გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე უმწვავესი გამოწვევა ჩვენი ეკონომიკისთვის. მინდა გაცნობოთ, რომ წელს პირველ კვარტალში ამოქმედება საკრედიტო საგარანტიო სქემა, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ფინანსებზე წნომის გაუმჯობესებას და ეკონომიკის უფრო იაფიან დაკრედიტებას შეუწყობს ხელს. ეს მექანიზმი ხელშეუწყობს ისეთ მცირე და საშუალო საწარმოების დაფინანსებას, რომელთაც არ გააჩნიათ საკმარისი უზრუნველყოფა არსებული საკრედიტო პოლიტიკის ფარგლებში სესხის ასაღებად, ან ოპერირებენ ისეთ სექტორში ან ბაზარზე, სადაც ბანკების მხრიდან კრედიტების გაცემა არის შეზღუდული ან ხდება მცირე რაოდენობით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი, ეს არის ინოვაციური მექანიზმი ჩვენი ეკონომიკისთვის. მე მაქვს ძალიან მაღალი მოლოდინი, რომ ეს დაგვეხმარება საქართველოში გავზარდოთ მცირე და საშუალო ბიზნესის წილი ჩვენს ეკონომიკაში. რა თქმა უნდა, ეს არის პირველი ნაბიჯი, ჩვენ ევროკავშირი დაგვეხმარა ამ ნაბიჯის მოსამზადებლად, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ეს ნაბიჯი იქნება ძალიან წარმატებული და სწორედ ეს მექანიზმი და ეს პლატფორმა გახდება მომავალ წლებში მთავარი ლოკომოტივი იმისა, რომ ჩვენ მთლიანში და პროდუქტში მცირე და საშუალო ბიზნესის წილი გავზარდოთ. საზოგადოება მიცის ჩემი განწყობა ამ საკითხის მიმართ. ჩვენი ყველაზე მტკივნეული გამოწვევა არის სიღარიბე და სიღარიბის დამარცხება შეიძლება მხოლოდ მცირე და საშუალო ბიზნესის წილის დით მთლიან ეკონომიკაში. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ მე ძალიან მაღალი მოლოდინი მაქვს ამ მექანიზმის ამუშავებით და დარწმუნებული ვარ, ის იქნება ახალი სიცოცხლის შემომტანი ჩვენს ეკონომიკაში. მინდა შევეხო სოფლის მხარდაჭერ პროგრამის შესახებ, ვიცით, რომ წელს აღვადგინეთ და გათვალისწინებული იყო მასში 20 მილიონი ლარის ოდენობის თანხა. მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ საუბრობთ 3700
სოფელში არსებული მოქალაქეების საჭიროების დაფინანსებაზე და შესაბამისად ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ეს თანხა გაორმაგდება, ის გახდება 40 მილიონი ლარი. როგორც პრაქტიკამ დაგვანახა, სოფელმა უკეთ იცის, რა საჭიროება და რა მოთხოვნა არის ადგილზე. 15 იანვრიდან დღემდე სხვადასხვა რეგიონის 1000-ზე მეტმა სოფელმა უკვე გადაწყვიტა თავის პრიორიტეტი და აირჩია კონკრეტული პროექტები დასაფინანსებლად. მთავრობის თითეული წევრი არის ძალიან აქტიურად ჩართული ამ პროცესში და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, პრაქტიკა მაჩვენოს სწორედ ძალიან მარტივი ჭეშმარიტება, რომ ადგილობრივ მოსახლეობაზე უკეთ არავინ არ იცის თუ რა არის ამა თუ იმ სოფელში პრიორიტეტები და საჭიროებები. შესაბამისად მიღებულია გადაწყვეტილება ამ ბიუჯეტის გაორმაგების და დარწმუნებული ვარ, ეს მნიშვნელოვანწილად დაეტყობა ჩვენ შედეგებსაც. მინდა შევეხო ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემის მიერ გამოქვეყნებულ რეიტინგს, საუბრობ Global Finance-ის მიერ შექმნილ რეიტინგზე უსაფრთხო ქვეყნების სიის, რომლის მიხედვითაც უსაფრთხოების მაჩვენებლებით საქართველო გახლავთ რეგიონში აბსოლუტური ლიდერი. უსაფრთხოებაში იგულისხმება ისეთი კომპონენტები, როგორიც არის მოქალაქეების სტაცულობის ხარისხი, კრიმინოგენური სიტუაცია, ადამიანის პირადი უსაფრთხოება, კონფლიქტების შესაძლებლობა და ასე შემდეგ. მსოფლიოს 128 ქვეყნიდან საქართველო უსაფრთხოების კუთხით 9.78 მილიარდი ქულა დააგროვა, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ 59 ადგილზე. ეს არის ძალიან დიდი წარმატება, ჩვენ უსწრებთ ძალიან ბევრ განვითარებულ ქვეყანას ამაჩვენებლით. ეს ამავე დროს ნიშნავს იმას, რომ ის რეფორმები, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, არის წარმატებული, თუმცა ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი რესურსი ამ წარმატების კიდევ უფრო გასაუმჯობესებლად. მინდა შევეხო კიდევ ერთ მნიშვნელოვან რეფორმას, რომელიც ჩვენ შარშან დაიწყეთ, საუბრობ დამატებითი ღირებულების გადასახადის ავტომატურად დაბრუნების რეფორმაზე. შარშან ისტორიული მნიშვნელო ისტორიული მაქსიმუმის დაბრუნება მოხდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან 527 მილიონი ლარი დაუბრუნდა ჩვენს მეწარმეებს. დღეგეს დაბრუნება ეს ყოველთვის იყო ყველაზე ერთ-ერთი სუსტი მხარე სახელმწიფოსა და ბიზნეს შორის ურთიერთობის საკითხში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შარშან ჩვენ ასეთ მასშტაბურ წარმატებას მივაღწიეთ და მინდა გითხრათ, რომ ეს პროცესი გახდება სრულიად ავტომატური უკვე იანვრის თვიდან. ეს არის იმის დასტური, რომ ბიზნესი გვენდობა, ხოლო კერძო სექტორ საბუნავ კაპიტალთან წვდომა კიდევ უფრო გაეზრდება. საბუნავი კაპიტალი არის ერთ-ერთი ყველაზე და მისი დაფინანსება ერთ-ერთი ყველაზე სუსტი მხარე ჩვენი ეკონომიკის, შესაბამისად ჩვენ როგორც ჩარშან წელსაც ორიენტირებული ვიქნებით იმაზე, რომ რაც შეიძლება დიდი რაოდენობის დღეგე დაიბრუნონ ჩვენმა მეწარმეებმა სახელმწიფო ბიუჯეტიდან. მინდა გამოვეხმაურო პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული ჩანაწერების გავრცელებას, კატეგორიულად ვგმობ ადამიანის პირადი სივრცის ხელყოფას, ამის ნებისმიერ გამოვლინებას, ეს არის უმძიმესი დანაშაული, რომელსაც აუცილებლად გაეცემა ადეკვატური და უმკაცრესი პასუხები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო ჩანაწერის გავრცელებისთვის უკვე დააკავა 16 პირი. ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ მიუხედავად ძალიან ძიმე მემკვიდრეობისა, ადამიანის პირადი სივრცე იყოს ყოველთვის ხელშეუხებელი და არ იქნას გამოყენებული ეს მორალური ტერორი მის არავითარ განზომილებაში, მის არცერთ განზომილებაში. მინდა შევეხო განათლების სისტემის რეფორმას, იცით რომ განათლების სისტემის რეფორმა არის სწორედ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი 2019 წელს და მომდევნო წლებში. მოგეხსენებათ, რომ განათლების სამინისტრომ გამოაცხადა ცვლილებები სკოლის საატესტატო გამოცდებთან დაკავშირებით. ჩვენ ამ შემთხვევაში კარგად უნდა შევეცდები კარგად ავხსნა, თუ რა არის ამავე დროს რეფორმის ამ ნაწილის მთავარი ფოკუსი. ჩვენ გვჭირდება ძლიერი და დამოუკიდებელი სკოლა, რომელიც ორიენტირებული იქნება განათლების მიღებაზე და არა იმაზე, რომ გამოცდებისთვის მოვამზადოთ ჩვენი მომავალი თაობა. განათლების მიღება სკოლაში, ეს არის ყველაზე დიდი პრიორიტეტი. შესაბამისად ჩვენი მიზანია, რომ სკოლა და მისი ფუნდამენტი გავაძლიეროთ. ამასთან ერთად განათლების სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ საატესტატო გამოცდების მოხსნა სთან დაკავშირებით 2019 წელს, რომელიც შეეხება მე-11 კლასელებს, ხოლო 2020 წელს მე-11 და მე-12 კლასებისთვის. ეს იყო პრინციპულად სწორი მიდგომა, თუმცა ბუნებრივია ჩვენ გავაგზავნეთ ამ საკითხთან დაკავშირებით კონსულტაციები და შესაბამისად მივიღე
გადაც ყოტილება, რომ სკოლის დამთავრებელი გამოცდები წელს ვე მოეხსნათ, როგორც მე-12, ისე მე-12 კლასის მოსწავლეებს. Აქვე მინდა განმარტო, რომ წელს აბიტურიენტები უმაღლეს სასწავლებლებში ისევ ჩააბარებენ ეროვნულ გამოცდებს და სისტემის ცვლილების ეს ნაწილი ამოქმედება 2020 წლიდან. Და ბოლოს მინდა დავასრულო ძალიან კარგი ამბით, განსაკუთრებით ჩვენი მოგზაურებისთვის და ზოგადად ტურისტული სექტორისთვის. Economische dam gaat gaan uiteren bij samenstoot zalis mevit. Kutaïs is zeer te schorsen van aeroporti dan. Pirouli augusto dan. Eksi achali. Europoli mi martule badai mateba. Amshet achme bishet degat. Chuen damate bit mi uirept economica shi 8 miljoen dollars investicias. Daar am deni mi ateul samusha uadkils. Didi madluma. Samte Berwals, Tagigmili Akcis Gamo, Tavishe Ikalon, Sakartveloshi, Mogzaurobaze. Განცხადება არის სრულიად გაუგებარი, მე ჩემს ტექსტში აღვნიშნე, თბილისი და საქართველო ერთ-ერთი ყველაზე თბილისი ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქალაქია, ხოლო საქართველო ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა. მამისად განცხადება იყო ყოველგვარ საფუძველს მოკლებული, სრულიად გაუგებარი, ამასთან ერთად გამოხატვის თავისუფლებას უზრუნველყოფილია საქართველოში და ტურისტებს ძალიან უყვართ საქართველო. განცხადება სრულიად გაუგებარია, მე ზურა აბაშიძესთან და დათო სალკალიანთან მექნება ამაზე საუბარი, ჩემთვისაც ეს განცხადება სიახლე გახლავთ. თუმცა არის სრულიად გაუგებარი და ყოველგვარ ასმოკლებული. Кэти Хидишели, телекомпания Маэстро, батон премьеро, минда китхот საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივასთან დაკავშირებით, ის მიზან შეწონილად მიიჩნევს, რომ გამკაცრდეს კანონი ცრუ ინფორმაციის გავრცელებასთან დაკავშირებით და ასევე ცილის წამებასთან დაკავშირებით, თუმცა პარალელურად მესამე სექტორისა და ოპოზიციის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ შესაძლოა ამან შეზღუდოს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება. თქვენ როგორ მიგაჩნიათ, უნდა მოხდეს ცვლილებები საკანონმდებლო დონეზე და ხომ არ იქნება პოლიტიკური ნიშნით გამოყენებული შემდეგ ეს გამკაცრებული კანონი? Სიტყვის თავისუფლად გამოხატვის საშუალება, მედია პლურალიზმი და ადამიანის თავისუფლება, ეს არის ყველაზე დიდი მონაპოვარი ჩვენი ხელისუფლების. Და ჩვენ ამას განსაკუთრებით უფრთხილდებით. Რაც შეეხება დეზინფორმაციას და ფეიქ ნიუსებს, ეგრეთ წოდებულს, სამწუხაროდ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა. Ეს არის გლობალური გამოწვევა და ყველა განვითარებული დემოკრატია ცდილობს მას ეფექტურად აღუდგეს წინ. Აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მე ნამდვილად არ დაუკავშირებ ამ ორ თემას ერთმანეთს, დეზინფორმაციასთან და ეგრეთ წოდებულ ფეიქ ნიუსების წინააღმდეგ ბრძოლა, ეს არის მათ შორის, მე ვფიქრობ, სახელმწიფოს ვალდებულება და განვითარებული დემოკრატიის ქვეყნები ცდილობენ ჩამოაყალიბონ ისეთის ჩარჩო, სადაც თავის საზოგადოებას, თავის ეროვნულ ინტერესებს დაიცავენ მსგავსი ტიპის ეგრეთ წოდებული ფეიქ ნიუსებისგან. Აქვე, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. Სიტყვის თავისუფლება, მედია პლურალიზმი, ეს არის ყველაზე დიდი მონოპოვარი ჩვენი ხელისუფლების, რომელსაც ყველაზე მეტად უფრთხილდებით. ამ ორი თემის ერთმანეთთან დაკავშირება არის სრულიად საფუძველს მოკლებული. ეს ორი სხვადასხვა რაღაც გახლავთ. Შემდეგ შეკითხვა თუ შეიძლება. Მოგესალმებით, სალომე ჩატუნელი ონლაინ გამოცემა ONG. ბატონო მამკა, მე მინდა გკითხოთ 4 წლის ნინოს кейსთან დაკავშირებით, რომელმაც გამოავლინა სოციალურ პოლიტიკაში არსებული ხარვეზები. მაინტერესებს თუ ფლობთ ინფორმაციას, რომ იმ სოცმუშაკებიდან, რომელიც გაათავისუფლეს დანაძალადების სერვის ცენტრიდან აუდიტის სამსახურის დასკვნის საფუძველზე, მათ მომხდარამდე რამდენიმე თვით ადრე ჯანდაცვის სამინისტროს მიმართეს წერილით, რომ ვერ უმკლავდებოდნენ იმ ბევრ საქმეს, რომელიც ჰქონდა ამ სერვის ცენტს, ისინი თავად აღიარებდნენ პრობლემას, რომ ისინი ვერ ახერხებდნენ ეფექტურ საქმიანობას და მაინტერესებს, რას გეგმავს მთავრობა სოციალური პოლიტიკის ბავშვთა ზრუნვის მიმართულებით, კონკრეტულად როგორ გეგმავთ ამ მიმართულების გაძლიერებას და სოციალური მუშაკების მდგომარეობის მოგვარებას? პატარა გოგონას გარდაცვალება იყო უზარმაზარი ტკივილი მთელი საქართველოსთვის. მე მაქვს ინფორმაცია, რომ სამინისტროს აუდიტის სამსახურმა უკვე ფაქტიურად დაასრულა მოკლება ამ საკითხზე.
Magram akhoe minda gamovekhmauro tkuens shekitqvis patos da ratkma unda dagidasturot rom am samsakhuris reforma aris zalyan mishnolovani upro metit sharshanitsit ro sakamondeblo initsiativa iqo amis shesakheb tsels tslis dasatsqishi ministrma tsaradgina samukmedo gegma iz reformebi romsa chven vapirebt rom ganokhortsielot am saministroshi Machoris შეიქმნება საბჭო, სადაც პირდაპირ სადაც პირდაპირ მინისტრი იქნება, მისი ხელმძღვანელი რო უზრუნველყოფილი იყოს როგორც კავშირის ასე უკავშირის ძალიან მაღალი დონე, ეს არის საუკეთესო ევროპული პრაქტიკა, ამ შესახებ თვითონ დათო სერგენიკოს გააკეთებს თავრობის შემდეგ განმარტებას, დარწმუნებული ვარ, ეს არის ის იქნება სწორი და ეფექტური რეფორმა. მოგესალმებით, აჭარის ტელევიზია, ნინო ხოზრევანიძე. ბათუმში ლუჟკოვის მოსკოვის ყოფილი მერის ლუჟკოვის სახელით არის ცნობილი ერთ-ერთი კორპუსი, რომელიც უკვე არის შპს ბათუმის სიტის მფლობელობაში. ეს კომპანია 2011 წელს არის დაფუძნებული საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაციის მიერ. ამ კორპორაციის დირექტორი თქვენი ყავით 2013 წლამდე. Და როგორც ვიცით, სამეწარმეო რეესტრში რეგისტრაციის განცხადების წარმოდგენი პირის თქვენი ყავით. ბატონო მამკა, ჩვენ გვაინტერესებს თუ არის კიდევ რაიმე საერთო, თუ გაქვთ რაიმე კიდევ საერთო ამ კომპანიასთან, თქვენს ინტერესებზე საუბრობენ ესე რომ ვთქვათ ოპონენტები, თავის დროზე ნამდვილად თქვენ თუ იყავით განცხადებელი პირი სამეწარმეო რეესტრში და თუ გაქვთ რაიმე ინტერესები ამ ინვესტიციასთან დაკავშირებით. მე ვიყავი საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაციის ხელმძღვანელი 2012 წლის ჩათვლით და შესაბამისად ნებისმიერი აქტივი, რომელიც ამ კომპანიაში შემოდიოდა, ბუნებრივია, მასთან დაკავშირებული იურიდიული პროცედურები გენერალურ დირექტორთან იქნებოდა დაკავშირებული. მე ნამდვილად ვერ გავიხსენებ 7 წლის უკან განცხადება, ვთქვა, როგორ იქნა შეტანილი. Მაგრამ რა თქმა უნდა, სამას არანაირი კავშირი არ აქვს. მე დავტოვე კომპანია ძალიან დიდი ხნის უკან და შესაბამისად არანაირი კავშირი მასთან არ მაქვს. რაც შეიძლება უშუალოდ პროექტს, ამაზეც მე მედით შევიტყვე, ზოგადად როგორც მოქალაქის განწყობა, მაქვს ძალიან მარტივი თუ ფუნქციო შენობა შეიძენს მრავალფუნქციურ დატვირთვას, იქნება დამატებითი სტიმული იმისთვის, რომ ბათუმში კიდევ უფრო მეტად განვავითაროთ ტურიზმი, რატომაც არა. ამის შესახებ უნდა იმსჯელოს ქალაქ ბათუმის ხელმძღვანელობამ და ავტონომური რესპუბლიკის ხელმძღვანელობამ. მოგესალმებით, ანა წერეთელი, ტელეკომპანია რუსთავი არის. ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, მე მაინტერესებს უფრო მეტი ინფორმაციის გაგება, თუ არის თქვენგან შესაძლებელი შინაგან საქმეთა სამინისტროსთან კომუნიკაციის შედეგად, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრომ თუ გაარკვია ამდენი ხნის განმავლობაში და ეხლა მას შემდეგ, რაც უკვე ახალი ჩანაწერი ვრცელდება, ვინ არის დამკვეთი და საიდან მოდის ეს ყველაფერი? ანუ ამ მიმართულებით თუ შეგიძლიათ რამე სიახლის და რეალური ინფორმაციის მოწოდება მედიისთვის, თუნდაც წინა პერიოდებზე, ხო, ძალიან დიდი ხანია, რაც ეს თემა აქტუალური არის ჩვენ საზოგადოებაში და თუ შეიძლება აქვე ვისარგებლებ და მეორე კითხვას დაგისვამთ კორუფციის აღქმადობის ინდექსთან დაკავშირებით, რომელიც არის გაზრდილი და გამოკითხული მოსახლეობის დიდი ნაწილი ამბობს, რომ სახელმწიფო უწყებებში არის ნეპოტიზმი და კორუფცია. ამაზე რა არის თქვენი როგორც პირველი პირის შეფასება? მადლობა. რა შეეხება საგამოძიებო პროცედურებს, გამოძიება გრძელდება, დაველოდოთ მის შედეგებს, როგორც უკვე გითხარით, 16 ადამიანი არის დაკავებული, შემდეგ შესაბამისად სასამართლომ უნდა იმსჯელოს ამ საკითხებზე, გამოძიება არ არის დასრულებული, დაველოდოთ. მე დარწმუნებული ვარ, მაქს რომ გამოძიება მიმდინარეობს მაქსიმალური ძალისხმევით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. საქართველოში ყველა მოქალაქეს უნდა კონდეს იმისი განცდა, რომ ესეთი რაღაც საქართველოში აღარასდროს მოხდება. შესაბამისად დარწმუნებული ვარ, გამოძიება მიმდინარეობს ძალიან დიდი ინტენსივობით, დაველოდოთ მის შედეგებს. რა შეეხება მეორე შეკითხვას თქვენსას, აკმოდობასთან დაკავშირებით, დავიწყებ მე პასუხს ამავე დროს კონკრეტული ფაქტებით. თქვენი ცით, რომ გასულ წელს საქართველო დაწინაურდა ყველაზე პრესტიჟულ საერთაშორისო რეიტინგებში მართველობის ეფექტურობის თვალსაზრისით და
დაბალი კორუფციის რისკის თვალსაზრისით. ეს არის კონკრეტული ფაქტები. ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასება ჩვენს დამკვიდრებულ პრაქტიკაზე. რა თქმა უნდა, აქმადობა არის ის საკითხი, რომელიც უნდა იყოს ზრუნვის საგანი ჩვენი ხელისუფლების და ეს ნამდვილად ასე გახლავთ. თქვენ თუ გახსოვთ მცირე მთავრობის კონცეფციის წარდგენისას, მე გავაჟღერე ეს საკითხები, თუ როგორ უნდა მოხდეს. ძალიან გამჭვირვალე და ეფექტური საზოგადოებრივი კონტროლი ნებისმიერ სახელმწიფო ინსტიტუტზე. ეს არის უზრუნველყოფილი და ეს კიდევ უფრო მეტად ძლიერდება. მაგრამ მე მინდა დავუბრუნდე ფაქტობრივ გარემოებებს. აქ მარის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ფაქტი კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. ფაქტობრივი გარემოება არის ის, რომ საქართველო არის ლიდერი კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით და საქართველო არის ლიდერი საინვესტიციო შესაძლებლობების მხრივ. ქვეყანა ვერ იქნება ლიდერი, რომელსაც აქვს ის რისკები და ის პრობლემები, რომელიც თქვენ აღნიშნეთ. ამას ახსნი იმით, რომ საჭირო არის მეტი ძალისხმევა და მეტი კომუნიკაცია. არასდროს არ არსებობს ისეთი მაღალი თამასა, რომელსაც კიდევ უფრო მაღლა ვერ აწევ. ჩვენი დანიშნულებას და ამოცანას სწორედ ეს არის, რომ ეს კიდევ უფრო გავაძლიეროთ და გამოამჯობესოთ. შემდეგ შეკითხვა თუ შეიძლება. თელა რეგელანტია, ტევე პირველი გადაცემა საქმის კურსი. მცირე მთავრობის კონცეფცია ახსენეთ და ამაზე მინდა კითხოთ. გასაგებია, რომ ბოლო წლებში, მათ შორის სამინისტროების რიცხვი მნიშვნელოვნად შემცირდა და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველთვის ვითხოვთ უფრო მეტ, რეალურად რაში გამოიხატა ბიუროკრატიის შემცირება რიცხვებში. რაც ვიცით, ეს არის დაახლოებით 1500-ამდე კადრი. გასაგებია, რომ ეს მტკივნეული გადაწყვეტილება, მაგრამ ბოლო პერიოდში თქვენი გუნდის წევრი, ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ შესაძლებელია იგივე მოხელეების, საჯარო უწყებებში მომუშავე მოხელეების 30%-ით შემცირება. გასაგებია, რომ ეს მტკივნეულია, მაგრამ ისინი რომ გათავისუფლდნენ და მათ მიეცეთ გარკვეული კომპეტენცია, კომპენსაციები, ამით ქვეყანა არ დაიქცევა. მზად არის თქვენი მთავრობა რეალურად აი ასეთი გადაწყვეტილებისთვის, რომ მართლა მცირე მთავრობა მივიღო და არა ის, რომ სამინისტროდან გავუშვათ და შემდეგ სიპებში დავასაქმოთ, რომელიც უსარგებლოა როგორც ზოგიერთი, როგორც თქვენ ამბობთ ხოლმე. მადლობა. მცირე მთავრობის კონცეფცია ეფუძნება იმას, რომ სახელმწიფოს და სახელმწიფო აპარატის შენახვა გადასახადების გადამხდელებს უნდა უჯდებოდეთ, რაც შეიძლება მცირე. ეს არის მცირე მთავრობის კონცეფცია. თქვენ იცით, რომ ჩვენი პოლიტიკური გზავნილი, როდესაც პრემიერ-მინისტრის პოსტზე პარლამენტთან დამამტკიცა, იყო, რომ ჩვენ დავატესებდით ჯერ 3.9% მთლიანი შიდა პროდუქტიდან და ეს იქნა უზრუნველყოფილი. ეს არის ყველაზე მთავარი. დანარჩენი მეორე კითხვის თქვენი შინაარსი გულისხმობს ეფექტურობას. სადაც რა თქმა უნდა, მე ვიზიარებ ნებისმიერი პოლიტიკოსის თუ ექსპერტის მოსაზრებას, რომ ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ეფექტურობა მართლობით ყველა რგოლში. ჩემი განწყობაც იცით და არაერთხელ დამიფიქსირებია ესეც, რომ ჩვენ კიდევ გვაქვს სახელმწიფო უწყებებში ისეთი რგოლები, სადაც ეფექტურობა არის ძალიან დაბალი და ეს ხშირ შემთხვევაში რეფორმების იმპლემენტაციის პროცესს მნიშვნელოვნად აფერხებს. ჩვენ ამ საკითხებზე მუშაობთ. მაგრამ მე მინდა დავუბრუნდე მთავარს. ჩვენ შევძელით ის, რომ ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტისთვის მინიმუმამდე დავიყვანეთ ასეთი აპარატის შენახვის ხარჯები და ეხლა უნდა უზრუნველყოთ მისი ეფექტურობა. ეფექტურობა გულისხმობს მათ შორის სხვადასხვა სისტემების დანერგვას. ეფექტურობის ამაღლება მათ შორის გულისხმობს სტრუქტურების ოპტიმიზაციას, კოორდინაციის უფრო მაღალ დონეს და ასე შემდეგ. ანუ ამოსავალი წერტილი ნამდვილად არ არის ის, რომ ადამიანების რაოდენობა შემცირდეს. ჩვენ ამოსავალი წერტილი გახლავთ ის, რომ მთლიან შიდა პროდუქტისთვის ეს არ იყოს ძალიან დიდი ტვირთი. 3.9% ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ამბიციური მაჩვენებელი და თქვენ შეგიძლიათ ის შეადაროთ განვითარებული ქვეყნების მაჩვენებლებს და თქვენ თვითონაც მიიღებთ პარ არგუმენტაციას, რომ ეს 100-ია. ეს იყო ძალიან ამბიციური ნაბიჯი, რომელიც ჩვენ გადავდგით და გადავდგით წარმატებით. ჩემთვის ამოსავალი წერტილი არის შედეგი. შედეგი უნდა მიიღოს მცირე მთავრობამ, უნდა შექმნას ამ თავისი 3.9%-ით, რაც შეიძლება დიდი კონტრიბუცია ჩვენს ეკონომიკაში. მე აქედან ამოდივარ. ეფექტურობა არის ის საკითხი, სადაც ძალიან ბევრი რაღაც გვაქვს გასაუმჯობესებელი და ამ საკითხზე ყოველთვის მე ღიად ვიქნები სასაუბროთ, მაგრამ
უნდა დაუბრუნდა კიდევ ერთხელ. ეკონომიკის ტვირთი ნამდვილად იქნა მნიშვნელოვნად შემცირებული იმ რეფორმით, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ. 3.9%, ეს არის ძალიან ამბიციური ნაბიჯი და მე ვფიქრობ, ჩვენ ძალიან სწორ გზაზე ვადგავართ ამ თვალსაზრისით. ეს დამოკიდებული არის ამოცანებზე, ამოცანებზე. ჩვენ წინ რა ამოცანები გვადგას, რა მიზნები გვაქვს, ხომ? თუ პირიქით, რაოდენობის შემცირებამ უფრო გაგვიგრძელა რეფორმების იმპლემენტაციის პროცესი, ეს ხო სწორი არ იქნება. ჩვენ შევძელით ის, რომ 3.9%-ით ვცდილობთ რაც შეიძლება დიდი ღირებულება შევქნათ ჩვენი მოქალაქეებისთვის. და დარწმუნებული ვარ, ამას მოვახერხებთ. ეს პირდაპირ კორელაციაში ნამდვილად არ არის მოქალაქეების, რომელიც საჯარო სექტორში არიან, მათ რაოდენობის შემცირებასთან. არ არის ეს პირდაპირ კავშირში. მოგესალმებით, საინფორმაციო სააგენტო აიპრესი, თაკო პაატაშვილი. თქვენ დასაწყისში საუბრეთ გაოს მომარაგების სისტემურ გაუმართაობის საკითხზე და ისაუბრეთ, რომ კანონმდებლობის გამკაცრება იგეგმება. უფრო კონკრეტულად რო გვითხრათ, რა დამატებითი მექანიზმების შემოღება იგეგმება და თქვენ აძლევთ მოსახლეობას იმ გარანტიას, რომ თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯებით მორიგი ტრაგედია იქნება თავიდან აცილებული. ძალიან ინტენსიური კომუნიკაცია მიმდინარეობს ეკონომიკის სამინისტროს, მარეგულურ კომისიასა და სხვა უწყებებს შორის. უკვე დრაფტის ერთ-ერთი პირველადი ვარიანტი მზად არის, სადაც მნიშვნელოვნად არის გამკაცრებული მოთხოვნები, კიდევ ერთხელ მინდა გამარტო, არა მხოლოდ გაზის მიმწოდებელ კომპანიებზე, არამედ მომხმარებლებზე. და ჩვენ ვცდილობთ დავაყენოთ საუკეთესო ევროპულ პრაქტიკას. მათ შორის რა ინიციატივებია ამ ახალ საკანონმდებლო ჩარჩოში, რომელიც მუშავდება, ამის შესახებ მინისტრი გააკეთებს განმარტებებს. რაც შეეხება თქვენი შეკითხვის მეორე ნაწილს. თბილისი და ზოგადად საქართველოში მშენებლობა განვითარდა სამწუხაროდ სრული საკანონმდებლო ვაკუუმის ჩარჩოებში. ჩვენ გვაქვს უკვე მოცემულობა, რომ ეს რისკი გახდა ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი. ჩვენ, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად უნდა დავაზღვიოთ, რომ ახალი ობიექტების ჩაბარებისას, მათი მშენებლობისას, გათვალისწინებული იქნება უმაღლესი სტანდარტები. იქნებიან სერტიფიცირებული კომპანიები, რომლებიც მოახდენენ ამა თუ იმ სისტემის მონტაჟს. მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ უკვე არსებობს ძალიან დიდი რაოდენობის ობიექტები, რომელიც წარსულში მოხდა მათი მშენებლობა და შესაბამისად ჩვენ უნდა ჩვენი ძალისხმების მეორე ნაწილი სწორედ ამას გულისხმობს, რომ მოვახდინოთ იდენტიფიცირება უკვე რისკ ფაქტორების შემცველი ობიექტების, რომ მოვახდინოთ როგორმე მსგავსი ტრაგედიების პრევენცია, მაგრამ აქვე უნდა გვახსოვდეს, რომ სამწუხაროდ იმ საკანონმდებლო ვაკუუმმა, რომელიც შეიქმნა თავის დროზე სრულად უპასუხისმგებლო გადაწყვეტილების მიღების შედეგად, ეს რისკები უკვე დააყენა თითეული ჩვენთაგანისთვის. ჭირდება მაქსიმალური ყურადღება, გვჭირდება მაქსიმალური ინფორმირება ჩვენი საზოგადოების, რომ ეს არის ესეთი საკითხები, სადაც აქტიურად უნდა ვიყოთ თითოეული ჩვენთაგანი ჩართული. არსებობს ტექნოლოგიები, რომელიც უზრუნველყოფენ რისკების ძალიან მნიშვნელოვან დაზღვევას. ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ მოსახლეობას მივეხმაროთ ამ ნაწილში, რომ არ გაიზარდოს არცერთი ადამიანის ხარჯი, როდესაც მას შეიძლება პრევენციული მიზნებისთვის რაღაცა აპარატურის ყიდვა დასჭირდეს, მაგრამ აქვე თვითონმა ჩვენთაგან უნდა გაათვისნობიეროს კარგად. ეს არის სამოქალაქო პასუხისგებლობა და ეს არის თითოეული ჩვენთაგანის. დიდი მადლობა.